იმაზე თუ საიდან მოიტანს 20 მილიონს დაახლოებით 20 მილიონს ჯანდაცვის სამინისტრო რომ საყოველთაო ჯანდაცვა უკვე დღეს არ გაწყდეს და როგორ გაწყდება მზარდ ხარჯებს წლის ბოლომდე ამას ორი წუთში მინისტრის მოადგილე გვეტყვის მანამდე კი ვნახოთ რას ფიქრობს ხალხი ჯანდაცვის ზეგეგმიურ ხარჯებსა და შექმნილ საფრთხეზე ბიუჯეტიდან უნდა დაფინანსდეს ზუსტადაც იმდენ პრემიებს ღებულობენ თვითონ და ეხლა ამ გაჭირვებულ ხალხს რო დააფინანსებდნენ ააგაში არაფერი არ არის მე მგონი ცოტა საერთოდ მოსახლეობისთვის ბიუჯეტი დაგეგმილი თანხა ნაკლებად საინტერესოა ეს ნიუანსები ყველაფერს გავლენას ახდენს თვითონ მოსახლის დონის ცვლილება რა დონეზე არის ის ამაღლდა დადაბლდა ბიუჯეტში რამდენიც არ უნდა ისაუბრონ და ისაილაპარაკონ მოსახლეობას თავის თავს ხედავს ჩვენ ისე ვავსებთ ბიუჯეტს ჩვენი ჯიბიდან რომ ეს ასე უნდა იყოს თამრობა უნდა დააფინანსოს და მე მგონი აფინანსებს კიდეც არა უფრო მეც დახარჯავენ თითეული მოქალაქისთვის ძალიან კარგი იქნება მაგრამ რაც მოგცა თამრობამ მისით მადლობელი ვარ რა თქმა უნდა ეს დაიხარჯება საბიუჯეტო თანხებიდან ხალხისთვის აი საყოველთაოდ აღზღობა მაინც შველის მე ძალიან ბევრი ვიცი ჩემ ცირგლებ რომელმაც ოპერაცია ცები გაიკეთა იმ კურნალა ნამდვილად ერთადერთი აი ახლა სახელმწიფოში რაც ყველაზე კაია პროგრამა ეს არის საყოველთაო დაზღვევა მოქალაქეთვის ეს არ არის მნიშვნელოვანი ალბათ ახლა პრინციპში ახლა ბიუჯეტით არ ინტერესდება ხო რიგითი მოქალაქე ამას აინტერესებს თავისი პრობლემები ხო პირადი პრობლემები რაც ჩამოდის მასთან ესე იგი და რა თანხა შეხვდება და რა დახმარებას მიიღებს სახელმწიფოდან და ესე შემდეგ და ახლა ეს ბიუჯეტის უკვე მთავრობის საქმეა. მაშასე პოპულარული წარმოდგენით ბიუჯეტი ეს მთავრობის ფულია და რაც მეც გააგდებინებენ მას უფასო ჯანდაცვაზე მით უკეთესი. სწორედ ამის შედეგია ის რასაც გამოკითხვა აჩვენებს. თუმცა რეალობა სხვა არის და ამაზე ახლა ზურაბ ჭიაბერაშვილი ჯანდაცვის ექსმინისტრი და თენგიზ ვერულავა ილიავნის უნივერსიტეტის პროფესორი საუბრობენ მთავრობის ხედვას კი ზაზა სოფრომაძესთან მოვისმენთ რომელიც ბათუმიდან გვერდება. მოდით ჯერ მოუსმინოთ ვთქვათ ოპოზიციას, ოპოზიციურ აზრს, პრეტენზიებს, რაც ამ პროგრამისადმი არის, მიუხედავად იმისა, რომ ხალხს მოსწონს და დიდი ხანია ჩვენ ვიცით და არა ინტერესებს რა გადახარჯვა აქვს თუ არა აქვს მთავრობას, ის კი არის. და შემდეგ უკვე მოვისმინოთ ჯანდაცვის სამინისტროს ხედვა, როგორ აპირებს ამ პროგრამის შენარჩუნებას იმ მოცულობით, რა მოცულობითაც დღეს არის ფურცელზე და გეგმაში. ბატონ ზურაბთან დავიწყებ საუბარს. ხო, აი ხალხს მოსწონს, მათ შორის რაც მეც დახარჯოს, მით უკეთესი ამბობს მთავრობა ამ ჯანდაცვაზე, უფასო ჯანდაცვაზე. მაგრამ ფული სულ უფრო და უფრო ცოტა რჩება მთავრობას, იმიტომ რომ მოთხოვნა ბუნებრივია სულ უფრო და უფრო იზრდება. თქვენი აზრით, მთლიანობაში ეს პროგრამა კარგია, ცუდია, თუ რა შემთხვევაში შეიძლება იყოს კარგი? ის რომ ჩვენი საზოგადოების ნაწილი და მე ვიტყოდი ეს საკმაოდ დიდი ნაწილიც ამბობს რომ ეს პროგრამა კარგია, ამაში გასაკვირი არაფერი არ არის. თავისთავად მიზანი კეთილშობილურია, რამდენადაც შეუძლია მთავრობას რომ შეეხიდოს მოქალაქეებს, როცა საქმე ეხება ჯანდაცვას და სოციალურ დაცვას, ბუნებრივია ამას ყველა დადებითად აღიქვამს. საკითხი სხვა არის, რამდენად შეუძლია დღეს მთავრობას დააკმაყოფილოს ყველა ის მოთხოვნა, რაც საზოგადოებაში მოდის იმ საყოველთაო გაღარიბების ფონზე, რასაც ადგილი აქვს ბიძინა ივანიშვილის მართველობის დროს, ხო? ჩვენ ხედავთ, რომ ლარის დევალვაცია მოხდა, ამას მოყვა ინფლაცია, განსაკუთრებით ინფლაცია შესამჩნევია და ფასების მატება მედიკამენტზე და სამედიცინო მომსახურებაზე და ბუნებრივია ეს აისახება კიდევაც მოთხოვნაზე, რომ უფრო და უფრო მეც თხოვს გაღარიბებული მოსახლეობა, რომ სახელმწიფო ჯანდაცვაში მაინც დაეხმაროს და ამ ფონზე, როდესაც ეკონომიკური უფსკრულისკენ მივდივართ, ეკონომიკური კრიზისია და ამ დროს ბიუჯეტში პირიქით უნდა შემცირდეს გარკვეული ხარჯები, იმიტომ რომ დეფიციტურად ხარჯავს დღეს ბიუჯეტს მთავრობა, ასეთ პირობებში ბუნებრივია, რომ მთავრობას უჭირს რესურსების სწორად და მიზანმიმართულად გადანაწილება და იმის შედეგია, მაგალითად მე ერთ პატარა დამატებას ვიტყოდი, ჩემი მოლოდინით მაისის ბოლოს საყოველთაო ჯანდაცვის დეფიციტი 25 მილიონი იქნება, ვარაუდობ რომ და დღეს იმის გამო რომ წინ მესამე მეოთხე კვარტალია, დღეს ეს პროგრამა არ გაწყდება, მაგრამ ჩემი ვარაუდით მინიმუმ 80 მილიონი იქნება საჭირო წლის ბოლოს იმისათვის რომ პროგრამა
programa am tempit gagrzeldes da tvkat momsakhurobis ragatsanatsilze jandatsvis saministrom artkvas uari anu artkvas uari ragatsa gadakhvets ertsi ram ukve gaaketa jandatsvis saministrom itoro kharjebs veri kavebda martis bolos rats tsexeba kritikul meditsinas da gadaudebel shemtkhoebs ik sakhmtsipom fasebi daadgina sadats magali khariskes klinikema amaze ukmaqopileba ukve gamotkves es aris 30 martis tavrobis dadgenileba kritikul meditsinaze anu tavro atsnobierebs tavroba ro jan saqovelta janatsvashi uchis kharjebis daqera da amito daatsesa fasebi gaasashualova ritats es rats bunebrevia aisakheba samedicino momsakhurobis khariskes amito da rats stori iqo imito rom fasebi unda gaakontroles kharjebis ko როგორ არის, როდესაც სახელმწიფო იწყებს ხარჯების ასეთ კონტროლს, კლინიკები ბუნებრივია წაგებაზე ხო არ იმუშავებენ, შესაბამისად ისინი იწყებენ დაზოგვას, ხო? და აი როდესაც დაზოგვას იწყებენ, მაშინ მივდივართ ძალიან ზოგიერთი კლინიკა შეიძლება გავიდეს პროგრამიდან, მისთვის აღარ იყოს პროგრამაში მონაწილეობა მისაღები და ეს შემთხვევა უკვე დაგვიდგა ძალიან ტრაგიკული შემთხვევა შუახევში, როდესაც გადაუდებელი მომსახურება მთლიანად გაქრა შუახევის კლინიკაში შემის კამერო კლინიკის ფინანსური მდგომარეობა გაუარეს და საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით შესაბამისად შეიძლება შუახევს მოყვეს სხვა შემთხვევები და შესაბამისად ეს აუცილებლად სამედიცინო პერსონალის ანაზღაურებაზეც აისახება და მეორე მომსახურებაზე ერთ დეტალს დავამატებ მეორე გრაფიკში თქვენ აბსოლუტურად სწორად მიუთითეთ ერთი არის ფინანსური ხელმისაწვდომობა რომ ადამიანს რო დაჭირდება ასე ვთქვათ სახელმწიფო ფინანსურად შეეხიდოს, მაგრამ მეორე არის გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა. დღეს რასაც ჩვენ ხედავთ მასობრივად, გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა, რომ რაც შეიძლება მეტი ტიპის სამედიცინო სერვისი მიიღო რაიონულ საავადმყოფოში, იკარგება, ყველაფერი მოდის თბილისში და ეს უძვირებს მოსახლეობას, იმიტომ რომ ერთი არის, როდესაც საყოველთაო ჯანაცვლა ვთქვათ გეგმიურ ოპერაციაში, სადღაც 30-40% დაგიფინანსებს და მეორე არის, როდესაც ოჯახის წევრს თვითონ პაციენტს შეიძლება ტრანსპორტირება თავზე დადგომა, სხვადასხვა ხარჯები და ეს ბუნებრივია ისე. გავიგე თქვენ მოსაზრება, ძალიან დიდი მადლობა. ეხლა მოდით პრაქტიკოს მედიკოს მათ შორის არ ამარტო პროფესორს თენგს ვერულავს ვკითხოთ, აი კლინიკებში რა განწყობა, როგორ უყურებენ ისინი არსებულ ხელმისაწვდომობას ხარჯებზე, ფულზე უფრო სწორად, აი ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში და არის თუ რა იქ რაღაც კრიტიკული მოსაზრება თუ შიშები აი ხარჯებთან დაკავშირებით. გისმენთ. მოგესალმებით. მე უფრო სისტემურად შეხედავდი ამ საკითხს, ამ პრობლემას, რასაც ქვია ჯანდაცვის ხარჯების ზრდა და ვიტყოდი, რომ საქართველოში დღეს არსებული ჯანდაცვის სისტემა არანაირად არ უწყობს ხელს ჯანდაცვის ხარჯების შეკავებას და გამოყოფდი სამ ფაქტორს. ეს პირველი ფაქტორი ეს გახლავთ, რომ საერთოდ ჯანდაცვის ხარჯების შეკავებას, აი ჯანდაცვის ეკონომისტები შეთანხმდნენ უკვე მსოფლიოში, ამას ხელს უწყობს მრავალი გადამხდელი სისტემის არსებობა ქვეყანაში და მრავალი პროვაიდერის არსებობა ქვეყანაში და მათ შორის კონკურენცია. ამხრივ საქართველოში არის მხოლოდ ერთი გადამხდელი სისტემა, ანუ სააგენტო, რომელიც მართავს თავს სახელმწიფო ჯანდაცვის პროგრამებს და არ არის კონკურენცია დამფინანსებლებს შორის. ეს ერთი ფაქტორი. მეორე ფაქტორი ეს გახლავთ, რომ ორგანიზაციული საკუთრების ფორმით საერთოდ მსოფლიოში წარმოდგენილი არის მრავალი საკუთრების მქონე სამედიცინო დაწესებულებები. რამაც შესაძლებელი პირველი ეს, რომ ეს არის სახელმწიფო საავადმყოფოები, არსებობს აგრეთვე კერძო მომგებიანი საავადმყოფოები, მაგრამ არსებობს კიდევ სხვა სახეები, რომლებიც უფრო მეტი მწილით არიან წარმოდგენილი ჯანდაცვის ბაზარზე. ეს გახლავთ არაკომერციული საავადმყოფოები და სახელმწიფო კერძო პარტნიორული მოდელები. რას გულისხმობს ეს? ამათ მართავს საზოგადოებრივი ორგანიზაციები და მოგება ამ სერვისებზე ნაწილობრივ თვითონ სერვისის პროდუქტის გასაუმჯობესებას. ეს არის მრავალი გადამხდელის და მრავალი ორგანიზაციული ფორმის არსებობა თვითონ განაპირობებს. ხო, აი თეორიას რო შევეშოთ და ჩვენს რეალობას დავუბრუნდეთ, ეს სხვაგან თეორია არ გახლავთ, ეს არის სხვაგან, მაგრამ ჩვენთან ეს არ მუშაობს და ჩვენთანაც მუშაობს ის იმას როგორ შეაფასებდი. სწორედ ამ რომ არ მუშაობს, ეს არის შედეგი ამ სისტემური მიდგომა, რომ არ არის ისეთნაირად, რაც დღეს თანამედროვე სოფლიოში არის. ეს ფაქტორები ყველანი განაპირობებენ ამის არარსებობა, განაპირობებენ ხარჯების ზრდას, რაც შეუქცევადი პროცესი არის. ასევე ეს დავამატებდი, ეს მესამე ფაქტორ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენთან ქვეყანაში არ არის განვითარებული პირველადი ჯანდაცვის სისტემა, რომელიც ყველაზე უფრო იაფი საშუალება გახლავთ ამ ხარჯების შეკავების. მთელი 25 წელია არ აშენდა ოჯახის ექიმის ინსტიტუტი, რომელიც აკავებს და სტაცი
საცნარში მიმართვენობა შედარებით ამცირებს. Tu ჩვენ არ მიუდგით სისტემურად ამ პრობლემების განხილვას, tu ფაქტორებს, მრავალ ფაქტორებს არ გაუკეთებ განალის, მაშინ სულ ვილაპარაკეთ, რომ ხარჯების გაიზარდა, ხარჯები გაიზარდა. Ეს უფრო განწყობდება. ეს დღევანდელ მსოფლიოში ამაზე მუშაობენ, ამაზე მივიდნენ, რომ ეს ფაქტორები თუ არ არის ქვეყანაში, იქ ქვეყანაში დაძაბა. Მოდი მე მგონი დადგა დრო საკმარისად ვისაუბრეთ და გამოთქვით თქვენი ვთქვათ შეხედულებები კრიტიკული, რომ ეხა უკვე მოვისმინოთ ჯანდაცვის სამინისტროს პასუხი და ბატონ ზაზას ვთხოვ, რომ პირველ რიგში თუ შეიძლება შევეხოთ აი ამ დეფიციტის, ფულის დეფიციტის საკითხს, როგორ ხედავთ აი ამ პრობლემის გადაჭრის გზებს, იმიტომ რომ გამოითქვა აზრი, რომ მაისის ბოლოს იქნება 25 მილიონი უკვე დანაკლისი და შემოდგომაზე, სექტემბერზე უკვე 80 მილიონი. თქვენ ესე ხედავთ თუ არა და როგორ რა ფულის რა წყარო გეგულება და შემდეგ უკვე სხვა კრიტიკულ მოსაზრებებს შეგვიძლია უპასუხოთ. ისმენთ. მოგესალმებით. Ვარნ გოგონ, ვიცით რა, მოდით გავხოთ თქვენი შეკითხვა ორ ნაწილად. პირველ რიგში მე დავიწყებ მაინც თქვენი რესპონდენტების მოსაზრებებით და კიდევ ერთხელ კმაყოფილი აღნიშნავ იმას, რომ მათი აბსოლუტური უმრავლესობა აღნიშნავს იმას, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროგრამა ქვეყანაში და ამ ხრივ რაიმე კმაყოფილების ხარისში მთელი ამ თვეების განმავლობაში არაფერი არ იცვლება. პირიქით, ყველა მიესალმება და ყველას უნდა რომ ეს პროგრამა შენარჩუნებულ იქნას ინდუსით, რითიც დღეს მუშაობს. ეხლა გადავიდეთ იმ ნაწილზე, რაზეც თქვენ საუბრობთ. ისე იგი, ჩვენი ოპონენტები, მე მგონი, იმ პრინციპით საუბრობენ, გაღმა შეედავე და გამოღმა შეხვდებაო, ისე იგი. ანუ საუბარია იმაზე, რომ მათ არ მოწონთ ის, რომ ჯანდაცვაში ორჯერ მეტი დაფინანსება არის, ვიდრე მათი მართველობის დროს იყო. მათ არ მოწონთ ის, რომ სოციალური ხარჯები მნიშვნელოვნად გაზრდილია წინა წელთან შედარებით. საუბარია რაღაც ტარიფებზე მესაუბრებიან მაშინ, როდესაც მათი მართველობის დროს დაახლოებით 2 მილიონამდე ადამიანი გადაუდებელი მდგომარეობების, კრიტიკული მდგომარეობების მართვის დროს აბსოლუტურად ბედისანაბარად დატოვეს და საერთოდ არანაირი დაფინანსება არ ჰქონდათ ამ ადამიანებს. მათ არ მოწონთ ალბათ ის, არ ვიცი ამას სხვა რა დავარქვა, რომ ყველას უკვე მიეცა ფინანსური, გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა ხარისხიანი სერვისების მისაღებად და ნახეთ, შედით კლინიკებში ადამიანებს და ნახავთ, რომ გადატვირთულია ეს კლინიკები და ადამიანებს აქვთ საშუალება შეუფერხებლად მიიღონ ეს სამედიცინო სერვისები. მაგრამ მე მგონი მათ ეს მოსწონთ, უბრალოდ კითხვა იქნება, რამდენ შეუძლია თავრობას აწიოს ეს პირთი. აი ამას დასაუბრეთ, ხო? თუ შეიძლება, ხო? აი ვინც კი მივალ მაგამდეც და ვინც ოდნავ მაინც იცნობს საბიუჯეტო პროცესებს, აი სახაზინო ანგარიშორების ზედაპირული ცოდნაც არის იმისთვის საკმარისი, რომ გადაწყვეტილად ითქოს, რომ აქ რაიმე გადახარჯვაზე საუბარი ზედმეტი არის. ყველაფერი მიდის ბიუჯეტის პარამეტრების მიხედვით. ის რომ წლის პირველ თვეებში ოდნავ მეტი ხარჯია გაწეული, თუ პროპორციებით სავალთ, ესე ფრეში რამდენიც უნდა ყოფილიყო გაწერილი, ესე ვთქვათ, თუ გავყოფთ წლიურ ხარჯს 12 თვეზე, მაშინ ეს არის უკვე მაყურებლის აშკარა შეცდომაში შეყვანა, იმიტომ რომ გაზაფხულზე ეს არის საერთოდ ზოგადი სტატისტიკა, რომ უფრო მეტი დანახარჯებია ჯანდაცვაზე, რადგანაც შემთხვევათა რაოდენობა მატულობს. აი ამაზე ვისაუბროთ და ამას ამ ობიექტურ შეკვეთ მიზეზებს არავინ არ აღნიშნავს და არავის არ უნდა ამაზე საუბარი. კიდე ერთხელ ვიმეორებ, მოწონთ ეს თუ არ მოწონთ ჩვენ ოპონენტებს, ჯანდაცვის პროგრამები, მათ შორის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა შეუფერხებლად გაგრძელდება. თუ საჭირო გახდება, ბუნებრივი არ გამოვრიცხავ იმას, რომ გარკვეული კორექტირებებიც იქნება შეტანილი პროგრამაში, თუმცა დღეს მიუხედავად იმისა, რომ ლარის კურსი ესე თამაშობს, მსგავსი პრობლემები არ აღინიშნება და პროგრამა შეუფერხებლად გრძელდება. ფულით იქნება საკმარისი, თქვენ ვერ ხედავთ რომ ეს რაიმე პრობლემა შექმნის პირველ ექვსთვის ბოლომდე, ანუ ივნისის ბოლომდე. უკაცრავად ვერ გავიგე. თქვენ გეკნებათ საკმარისი რესურსი, თუ არ იქნება გაქვთ წყარო, ამას გულისხმობთ, რომ ეს პროგრამა შეფერხება არ შეექმნას პირველ ექვსთვეში, ივნისის ბოლომდე. გარწმუნეთ, რომ არანაირი პრობლემა ამ მხრივ არ იქნება. ექვსთვეზე კი არა, წლის ბოლომდე არანაირი პრობლემა არ იქნება ამ მხრივ. და ნუ საუბრობს ნუ რავინ ესე ხელაღებით დაფინანსებაზე და ესე ნიშნის მოგებით, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ,
მათ ადარდებდით და წუხან იმაზე ბჭყალებში, რა თქმა უნდა, რომ ორჯერ მეტად არის გაზრდილი ჯანდაცვის პროგრამების დაფინანსება და საერთოდ სოციალური პროგრამების დაფინანსება და თუ ეს სუდია, მაშინ გამოვიდნენ და აი ესე ილაპარაკონ ხმამართლა. რატო არის ეს სული და რატო იყო კარგი, როცა ორჯერ ნაკლები იყო მათ როს დაფინანსება? აგრეთვე იყო საუბარი იმაზე, რომ აი მარტში რაღაცა ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, ჩვენ ამოქმედეთ რაღაც მექანიზმი, რომელიც უფრო მეტად გააკონტროლებდა ამ ხარჯებს, მიიჩნევთ თუ არა ამან უკვე საკმარისად იმუშავა და ფიქრობთ თუ არა კიდევ დამატებითი რაღაც ინსტრუმენტები გაქვთ ასამოქმედებელი, რომ ხარჯები რაღაცნაირად მოაქციოთ იმ ჩარჩოებში, რომელსაც ბიუჯეტი ითვალისწინებს, თუ ეს აბსოლუტურად არ არის საჭირო? არა, აქ ინსტრუმენტებზე რაზეა, აქ საუბარია იმაზე, რომ საბიუჯეტო სახსრები მიზანმიმართულად იქნას გამოყენებული ჩვენი მოსახლეობის სამკურნალოდ. ამაზე არის ხო საუბარი? რა თქმა უნდა, ყველა ღონისძიება, რომელიც შეუწყობს ხელს ამ მიზნის განხორციელებას, იქნება გამოყენებული. ამაზე არის საუბარი მხოლოდ ამხოლოდ. კიდევ ვიმეორე, საბიუჯეტო სახსრების მიზანმიმართული ხარჯვისთვის ჩატარებული ღონისძიება არის გამართლებული და კიდევ ვიმეორებ იმასაც, რომ ჩვენი ოპონენტები ახლო წარსულში არ არის დიდი დრო გასული, ნაცვლად იმისა, რომ ამ პრობლემებს მოreოდნენ საღი მიდგომით, საღი გადაწყვეტილების მიღებით, აბსოლუტურად სხვაგვარ რადიკალურ გადაწყვეტილებებს იღებდნენ, თლიანად წყობდნენ ასეთ პროგრამებს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ 2 მილიონამდე ადამიანი თლიანად მოწყვეტილი იყო. სამინისტრო ხარჯების შეკავება. მაგრამ სეზონურია, ვთქვათ ის, რომ აი ხო სეზონურს რა შეეხება, აქ ან განზრახ ყოვილთან გვაქვს საქმე, ან უბრალოდ არცოდნასთან. თუ ჩავიხედავთ ჩვენ 2014 წლის შემოდგომის ხარჯებს ოქტომბერ, ნოემბერ, დეკემბერს, იქ სწორედ ძალიან მაღალი არის, უპრეცედენტოდ მაღალი გაიზარდა ხარჯები 45 მილიონამდე. მერე გასაშუალებულ 40 მილიონზე იანვარ-თებერვალ-მარტის ჯანდაცვის სამინისტრო შეეცადა დაეჭირა, მაგრამ იმდენი დავალიანება დაუგროვდა კლინიკების მიმართ, რომ როგორც კი თქვენს ბატონო აკაკი და ზოგადად მედიამ დაიწყო ამაზე საუბარი აპრილში, მათ მოუწიათ ერთბაშად დიდი თანხების გადახდა კლინიკებისთვის და ამიტომაც გახდა ხარჯვა დეფიციტური. ამიტომ სეზონურობა, ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ან შეგნებული ტყუილია, ან უბრალოდ არცოდნა სწორედ ჯანდაცვის ფინანსების. ეხლა რა შეეხება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ თუ ნებისმიერი პროგრამა, რომელიც წარმატებით იმუშავებს და ჩვენ მოქალაქეებისთვის იქნება ასე ვთქვათ სარგებლის მომტანი, რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ აქ ყოველთვის დაიმედება, ასე ხადურიც გვაიმედებდა თვეების წინ, რომ ლარი არ დაეცემოდა, მაგრამ ლარი დაეცა ხო მხოლოდ ჯანდაცვის სამინისტროს დაპირების იმედად შეუძლებელია. მე გეუბნებით, რომ მინიმუმ 80 მილიონის დამატება დაჭირდებათ და საიდან უნდა მოიტანონ და ერთმეტეს რომ ბიუჯეტს სეკვესტრის შეუძლებელია და ყველაზე მთავარი სახელმწიფო ჩვენ შეიძლება გვაძლევდეს რაღაცა ათლარს რაღაცა პროგრამით, მაგრამ თუ კი ეს იმდენად გაუაზრებელია, რომ მეორე ჯიბიდან საყოველთაო გაღარიბების, ინფლაციის, ფასების მატების ფონზე მეორე ჯიბიდან 20 ლარი ამოაქვს, ვიძახოთ ეხლა, რომ ეს პროგრამა კარგია. თუ ამ პროგრამის შედეგად და დეფიციტური ხარჯის შედეგად ლარი ეცემა და ყველანი ვღარიბდებით, როგორ შეიძლება ეს თვიანი პოლიტიკა იყოს აბსოლუტურად სწორი? ეს არის ხო მარტივი? კეთილი. და ბატონ თენგისაც გითხრა, მაინც თუ შეგიძლიათ, რომ აი კლინიკების პერსპექტივაც მოგცეთ დაახლოებით ამ პროგრამასთან მიმართებით პრაქტიკოსი, თქვათ, ექიმების ხედვა როგორია? კლინიკებს გაუჭირდება ცხადია, იმიტომ რომ იზრდება თვითონ ტარიფები, ზარფოთ ინფლაცია არის, მედიკამენტებსაც ფასი მოემატა. ამ შემთხვევაში ცხადია, რომ იქნება პრობლემა ხარჯების ზრდის. და მე ისევ ხალს გაუსვამდი სისტემურ მიდგომას, იმიტომ რომ საქართველოში არ უ ფართეს არცეორიები, როგორც თქვენ ძანეთ ახლა, და არც სისტემური მიდგომა. თუ არ იქნება გათვალისწინებული ის მექანიზმები, რაც დღეს დაუგროვდა თანამედროვე მსოფლიოს ჯანდაცვის, ჯანდაცვაში ხარჯების შეკავების თვალსაზრისით, სულ გვექნება ასე ლაპარაკი, რომ აი გაიზარდა ინფლაცია, მოუმატა შენ. ეს ხელგან არის ეს პრობლემა, მაგრამ უნდა იყოს სისტემური მიდგომა და იმ ფაქტორების გათვალისწინებული. რასაც ჩვენ ჩამოთვალე წინა გამოსვლა. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დაველოდოთ ივნის და შემდეგ უკვე შემოდგომა შეხედოთ, რომ
როგორც ამ ძალიან მნიშვნელოვანი ბევრისთვის პროგრამის ბედი. Რომელსაც უკვე ხედავთ, რომ ჯერჯერობით ფულის დეფიციტი შეექმნა. Რეკლამის შემდეგ როგორი